ეს რუსეთის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებმა სტუდიამ მონპარნასი 400 ლარით დააჯარიმეს. სააგენტოს ინსპექტორების გეგმიური მონიტორინგის დროს გაცემული 17 რეკომენდაციიდან ბაღმა 6 ვერ შეასრულა. როგორც გაერკვა საბავშვო ბაღის მზარეული ნამცხვარს ვადაგასული მაწვნისაგან ამზადებდა. ამასთან ბაღის სამზარეულოში არ იყო დრენაჟი, არ იყო დაცული რუსეთის ეტიკეტირების მოთხოვნები. იმ შემთხვევაში, თუ კერძო ბაღი დარჩენილ რეკომენდაციებს გონივრულ ვადაში არ შეასრულებს, იგი სამმაგად დაჯარიმდება. მონპარნასის მენეჯერი ირწმუნება, რომ მან ნამცხვრის ვადაგასული მაწვნით დამზადების შესახებ არაფერი იცოდა და იგი შესაბამის ზომებს გაატარებს. ნინო ბიაძე განმარტავს, რომ შეპესელე და დარჩენილ რეკომენდაციებს უმოკლეს ვადაში შეასრულებს. თემაზე უფრო ვცლად, მაცნეს მთავარ გამოშვებაში ცხრის ნახევარზე გიამბობთ. გაცემული იყო ჩვენს მიერ 17 რეკომენდაცია, აქედან შესრულდა 11 რეკომენდაცია, ვერ შესრულდა სამწუხაროდ 6 რეკომენდაცია. სამწუხაროდ არ იყო დაცული საქართველოს კანონმდებლობა, ანუ დადგენილება 451-ის მიხედვით საკვების შენახვის წესები, ეტიკეტირების წესი იყო დარღვეული და ამასთანავე გამოყენებული იყო მეორე ანუ სამწუხაროების წარმოებაში ვადაგასული მაწონი. ჩვენ 19 პუნქტიდან მხოლოდ 6 გვაქვს ანუ შეუსრულებელი. დანარჩენი პუნქტები ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ დროულად მოგვეწესრიგებინა. ყველა კვირის 5 შაბათს ჩვენ გვაქვს რძის პროდუქტების მომარაგება. ვერ გეტყვით ახლა, რომ მე პირადად ვამოწმებ შეფუთვაზე ზუსტად ვადიანობა როგორ არის მითითებული, მაგრამ ამისთვის ჩვენ გვყავს ექთანი და გვყავს სანიტარულ კუთხით ადამიანები, ვინც აკვირდებიან, ამას ეტყობა მზარეულს რაღაც ნერვულობის ფონზე, არ ვიცი საიდან მომდინარეობს. ამის გამო პირობას გაძლევთ, რომ ეს არასდროს არ განმეორდება.